მოგესალმებით ჩემს გამომწერებს და სტუმრებს არხზე Vox Universum, მე ვარ სხივი, მადლობა უკავშირისთვის, თქვენი კომენტარებისთვის და მოწონებებისთვის და განსაკუთრებული მადლობა ჩემი არხის გამომწერებს. დღეს გთავაზობთ 2025 წლის დეკემბრის ტარო პროგნოზ მორიელებისთვის. ნახოთ თვის ძირითადი ფონური ენერგია და გაშლის ბოლოს ვნახოთ რა რჩევას მოგცემთ სამყარო. ასევე შევეხოთ ცხოვრების სამნიშნელოვან სფეროს, ეს არის პირადი ცხოვრება და სასიყვარულო ურთიერთობები. საქმიანი სფერო და თვითრეალიზება. ფინანსური შესაძლებლობები. დავიწყოთ, ნახოთ თვის ფონური ენერგია. კვერთხების სამიანი, დეკემბრის განმავლობაში იქნებით მოტივირებულები, თავდაჯერებულები, იგრძნობთ მეტ შინაგან თავისუფლებას, ორიენტირებული იქნებით მომავალზე და შეძლებთ დაინახოთ ახალი პერსპექტივები. თუ ხანგრძლივი დროის მანძილზე მუშაობდით რაიმე პროექტზე ან დიდ ძალისხმევას სდებდით კონკრეტული მიზნის მიღწევაში, ამ პერიოდში დიდი შანსია, რომ მიაღწიოთ სასურველ შედეგებს, მიიღოთ თქვენი შრომის და მონდომების დამსახურებული საზღაური. ამ პერიოდში შესაძლებელია იმოგზაუროთ საზღვარგარეთ, ან დაგეგმოთ ასეთი მოგზაურობა, ასევე შესაძლებელია შორ მანძილზე გამგზავრება, სრულიად მოულოდნელადაც მოგიწიოთ. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ეს გზა პოზიტიურ ემოციებთან და მოვლენებთან იქნება დაკავშირებული. ეს პერიოდი განსაკუთრებით ხელსაყრელი დრო იქნება თქვენთვის გრძელვადიანი პარტნიორობის ჩამოყალიბებისთვის, განსაკუთრებით საქმიანი კავშირებისთვის, ეცადეთ ასევე მეტი დრო დაუთმოთ თვითგანვითარებას, ახალი ცოდნის დაუფლებას, შეგიძლიათ დაფიქრდეთ და თამამი ნაბიჯები გადადგათ ახალი პროექტების დაგეგმვის და რეალიზების თვალსაზრისითაც, საუკეთესოდ გამოგივათ კონტაქტების დამყარება უცხოეთთან და ზოგადად უცხოელებთან. ამ პერიოდში თქვენი შორს მჭვრეტელობა საშუალებას მოგცემთ გადადგათ სწორი ნაბიჯები ცხოვრების ნებისმიერ სფეროში, რომელიც წარმატებას მოგიტანთ და ახალი შესაძლებლობების კარს გაგიხსნით. ასევე ამ პერიოდში გაგიმართლებთ ყიდვა-გაყიდვის სფეროში, ასე რომ თუ მნიშვნელოვან ცვლილებებს გეგმავთ უძრავი ქონების ან მსხვილი შენაძენების მხრივ, შეგიძლიათ დეკემბერი პოზიტიურად გამოიყენოთ ამ მიზნების განხორციელებისთვისაც. ნახოთ როგორ გამოვლინდება ეს ენერგია თქვენი პირადი ცხოვრებისა და სასიყვარულო ურთიერთობების სფეროში. მონეტების 4-იანი. თუ ეს პირად ცხოვრებაში სტაბილურად გაივლით, მართალი არ გექნებათ რომანტიკული განწყობები, ემოციური დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ და მეტად იქნებით საქმეზე და მატერიალური რესურსების მართვა-მოგვარებაზე ორიენტირებული, მაგრამ ამ პერიოდში არც კონფლიქტებს ან დაძაბულ სიტუაციებს ექნება ადგილი თქვენს პირად ცხოვრებაში და ეს ხელს შეგიწყობთ უფრო მშვიდად და რაციონალურად მიუდგეთ თქვენი ცხოვრების სხვა მიმართულებებს. ასევე შესაძლებელია ეს ბარათი გულისხმობდეს საოჯახო მეურნეობის და პირადი ურთიერთობის მატერიალურ ასპექტებზე ზრუნვასაც, რასაც დეკემბრის განმავლობაში წარმატებით გაართმევთ თავს. ნახოთ როგორ გამოვლინდება ეს ბარათი წყვილებისთვის. თასების დედოფალი. ამ პერიოდში პირად ურთიერთობაში იქნებით მშვიდი და გაწონასწორებული. თქვენი გაზრდილი ინტუიცია გიბიძგეთ იმოქმედოთ სწორად, გადადგათ სწორი ნაბიჯები და მიიღოთ სწორი გადაწყვეტილებები. გამოავლენთ თქვენს მზრუნველ ხასიათს, სათნოებას, ლოიალურობას, მხარს დაუჭერთ პარტნიორს ბევრ საკითხში და სასარგებლო რჩევებსაც მისცემთ საჭიროების შემთხვევაში. რაც შეეხება მათ, ვინც მარტო ხდება ამ პერიოდს, მონეტების 2-იანი. თქვენთვის დეკემბერის საკმაოდ აქტიური პერიოდი იქნება. შესაძლებელია ერთდროულად მოგინდეთ ან მოგიწიოთ რამდენიმე ურთიერთობის პარალელურად წამოწყება. უფრო სწორად მოგინდებათ მოსინჯოთ და გამოსცადოთ რამდენიმე ადამიანი თქვენდამი დამოკიდებულებაში, რომ სამომავლოდ საქციელის მიხედვით გააკეთოთ საბოლოო არჩევანი.
ასევე შესაძლებელია მოგიწიოთ დროის განაწილება, რომ არც დატვირთულ სამუშაო გრაფიკს და საქმეებს მოაკლოთ ყურადღება და პირად ცხოვრებასაც დაუთმოთ დრო. თუმცა ბარათების ასეთი კომბინაციით გეტყვით, რომ ამ პერიოდში ადვილად გაართმევთ თავს ამგვარ გამოწვევებს. ნახოთ თვითრეალიზების რა შესაძლებლობებს გპირდებათ დეკემბერში საქმიანი სფერო. კვერთხების 7-იანი. ამ პერიოდში იქნებით მოტივირებულები და ენერგიით სავსე. თუმცა შესაძლებელია გამოგიჩნდნენ კონკურენტები და მოგიწიოთ საკუთარი ინტერესების დაცვა. ასევე შესაძლებელია ბრძოლა მოგიწიოთ თქვენი უფლებებისთვის ან თქვენი მოსაზრებების უპირატესობის დასამტკიცებლად. ნებისმიერ შემთხვევაში გირჩევთ აღიჭუროთ მოთმინებით, მოიკრიბეთ გამბედაობა და მთელი ენერგია მიმართეთ წარმატების მოსაპოვებლად. ამ პერიოდში თქვენ ადვილად შეძლებთ დაამტკიცოთ თქვენი პროფესიონალიზმი და გამარჯვებაც მოიპოვოთ. ნახოთ როგორ გამოვლინდება ეს ენერგია დასაქმებული პირებისთვის. მონეტების 5-იანი. ფიქრობ ამ პერიოდში ბევრს იფიქრებთ თქვენს მატერიალურ მდგომარეობაზე, გექნებათ განცდა, რომ თქვენი რესურსი სათანადოდ არ ფასდება, რომ ვერ ახერხებთ ბოლომდე რეალიზებას, რომ გაქვთ პროფესიული და კარიერული კრიზისი, ვერ ახდენთ თქვენი პროფესიონალიზმის ბოლომდე გამოვლინებას, გეტყვით, რომ სწორი ფიქრებია, ასეთი ფიქრი აუცილებელია თქვენთვის, რომ კიდევ უფრო მეტად ჩაუღრმავდეთ თქვენი ცხოვრების ამ სფეროს, გაიაზროთ და გაანალიზოთ საკუთარი რესურსი, მოახდინოთ მოთხოვნების ფორმირება საკუთარი თავისა და სამყაროს მიმართ და სწორედ ეს თქვენში ჩამოყალიბებული მოთხოვნები დაგეხმარებათ სამომავლოდ, რომ გადახვიდეთ იმ ახალ ეტაპზე, რომელზეც ზემოთ ვისაუბრე. ასე რომ დაუთმეთ დრო ფიქრს და საკუთარი თვითრეალიზების ანალიზს. მათთვის კი ვინც ამ პერიოდს სამსახურის გარეშე ხვდება, თასების მეფე, თქვენი კრეატიული მიდგომა და შემოქმედებითი პოტენციალი ამ პერიოდში საკმაოდ მკაფიოდ გამოვლინდება, იქნებით თავდაჯერებული, ენერგიით და პოზიტიური ემოციებით სავსე, გაქვთ შანსი არა მარტო თქვენი ინიციატივით მოპოვებული ვაკანსია დაიკავოთ, არამედ თუ გამოცდილი პროფესიონალი ხართ, შესაძლებელია აქეთ მიიღოთ შემოთავაზებები. ასე რომ მიაქტიურეთ, დეკემბერში თქვენი ძალისხმევა დაუფასებელი არ დარჩება. მათთვის კი ვინც თვითდასაქმებულია ან საკუთარ ბიზნესს მართავთ, ხმლების მეფე, ამ პერიოდში მოგიწევთ გაიაზროთ სამომავლო მოქმედების გეგმა, შეიმუშაოთ თქვენი საქმიანობის განვითარების გარკვეული სტრატეგია, ასევე შესაძლებელია მოგიწიოთ ხელშეკრულებების გაფორმება, საბუთების მოწესრიგება, არ არის გამორიცხული მოგიწიოთ კონსულტაციების გავლა პროფესიონალებთან, ან დაგჭირდეთ საკუთარი ბიზნესის საჭიროებებისთვის სპეციალისტის მომსახურება, რომელიც დაგეხმარებათ დაალოგოთ თქვენი ბიზნესის ფინანსური ნაწილი ან სამომავლო განვითარების სტრატეგია. ასევე შესაძლებელია შემოწმება მოხდეს თქვენი საქმიანობის, ამიტომ იყავით ფრთხილად და თუ გაქვთ რაიმე პრობლემები სტანდარტის ან ხარისხის მხრივ, ან თუნდაც ფინანსური და იურიდიული მიმართულებით, ეცადეთ დროზე მოაწესრიგოთ და აღმოფხვრათ ისინი. ნებისმიერ შემთხვევაში თვე საკმაოდ წარმატებულად გამოიყურება, თავარი არაჩქარდეთ გადაწყვეტილებების მიღებისას, იმოქმედეთ რაციონალურად და მაქსიმალურად კეთილგონივრულად. რაც შეეხება თქვენს ფინანსებს დეკემბერში, მეორე მაღალი არკანი ქურუმი ქალი, თუ ეს ფინანსური თვალსაზრისით სტაბილურად გაივლით, თქვენ გაქვთ შინაგანი ცოდნა და შესაბამისი უნარჩვევები კეთილგონივრულად მართოთ საკუთარი ბიუჯეტი, თუმცა მაინც გეტყვით, რომ ამ პერიოდში თავი შეიკავეთ და არ გაწიოთ გაუმართლებელი ხარჯები და ასევე უკიდურესი აუცილებლობის გარდა არ აიღოთ დამატებითი ფინანსური ვალდებულებები და არ გააკეთოთ მნიშვნელოვანი ინვესტიციები. ნახოთ რა რჩევას გაძლევთ სამყარო ამ პერიოდისთვის. ხმლების დედოფალი, გამოიჩინეთ მეტი პასუხისმგებლობა, იყავით პრინციპულები, სამართლიანები და თავდაჯერებულები, იმოქმედეთ მეტად რაციონალურად და ნაკლებ ემოციურად. კაფიოდ განსაზღვრეთ საკუთარი სურვილები და მოთხოვნილებები, შექმნით სწორი სტრატეგია სამომავლო წინსვლისთვის და იმოქმედეთ ისე, რომ ყოველმა დღემ მიგაახლოვოთ საკუთარ მეტ კეთილდღეობასთან და მეტ ბედნიერებასთან.
ასეთი იყო 2025 წლის დეკემბრის ზოგადი ტარო პროგნოზი მორიელებისთვის, ვისაც გსურთ მიიღოთ უფრო კონკრეტული პასუხები ინდივიდუალურად თქვენთვის საინტერესო შეკითხვებზე, გელით პირად კონსულტაციაზე, მომწერეთ. ჩემი ყველა საკონტაქტო ინფორმაცია განთავსებულია ვიდეოს ქვემოთ ინფობოქსში. თუ მიღებული ინფორმაცია თქვენთვის საინტერესო იყო, გთხოვთ მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და აუცილებლად დამიტოვეთ კომენტარები. გახსოვდეთ, რომ თითოეული თქვენს მიერ გამოვლენილი აქტივობა მნიშვნელოვანი მოტივაციაა ჩემთვის, კვლავაც მოგაწოდოთ თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია. უსმინეთ სამყაროს ხმას არხზე Vox Universum, გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. მომავალ შეხვედრამდე.